Сахарат им куяса.
სალომეს აკურთხებს. შენ ჩემი და ხა? არა, ჩემი და მაკამ აკურთხა. ისიც აკურთხებია. მის თითოეული კუთხე მარ კუთხეზე ნაკლებია. ჩემი ძმის ბადრი ბლა კუთხას ერთ-ერთი კუთხე კი მარ კუთხეზე მეტია. ხოლო ჩემი ჭკვიანი ძმის მამუკა მარ კუთხას ერთ-ერთი კუთხე ზუსტად მართია. გზაზე კიდე შეიძლება შეკვნა შეინათეს მარკუთხედი გვაცა ტატიაშვილი. რო აკუთხედი გიორგი ციციშვილი. მადლობა.